ნავიგატორი. Hey you. 2014 წელს ჩატარებული საუკეთესო საგასტროლო ტურნესათვის პოლ მაკარტნის სპეციალური პრემია Paul Star Awards-ი გადაეცა. გასული წლის მანძილზე მან ევროპასა და ჩრდილოეთ ამერიკაში 30 კონცერტი გამართა, რომელსაც საერთო ჯამში 9.5 მილიონზე მეტი ადამიანი დაესწრო. ტურნე Out There ახლაც გრძელდება და აპრილში იაპონიასა და სამხრეთ კორეაში დასრულდება. საუკეთესო სცენური გაფორმების ნომინაციაში ამერიკელმა მომღერალმა კეიტი პერიმ, ხოლო საუკეთესო სადებიუტო საკონცერტო ტურნეს კატეგორიაში გრემის მფლობელმა ბრიტანელმა მუსიკოსმა სემ სმიტმა გაიმარჯვა. გამომცემლობა პოლ სტარი ყოველწლიურად საგასტროლო მიღწევებით გამორჩეულ არტისტებს აჯილდოვებს. Palace of Versailles shall be the heart of our Toronto საერთაშორისო კინოფესტივალზე 2014 წლის 13 სექტემბერს მხატვრული ფილმის სახელწოდებით A Little Chaos ჩვენება გამართა. ეს არის ბრიტანული დრამის ჟანრის ფილმი, რომელსაც BBC Films წარმოგიდგენთ. მისი რეჟისორი კი ცნობილი მსახიობი ალან რიკმანია. You're inviting new ideas into the garden. გადაღებები 2013 წლის აგვისტოში დაიწყო. მუშაობა ძირითადად ლონდონში მიმდინარეობდა. ერთ-ერთი ლოკაცია ბელენჰეიმის სასახლეა, რომელიც ინგლისში, ქალაქ ვუდსტოკში, ოქსფორდის საგრაფოში მდებარეობს. I've been issued an invitation to the Louvre. You see how they look at you? სურათი ორი დეკორატორის გარშემო ვითარდება. მთავარ როლში კეიტ უინსლეტია. მას საფრანგეთის მეფე ლუი მე-14-ის სასახლის ბაღის დაპროექტება და აშენება აქვს დავალებული. Walk with me. ფილმში ასევე მონაწილეობენ მსახიობები: მეტიას შონარსტი, სტენლი ტუჩი და თავად რეჟისორი ალან რიკმანი. მხატვრული ფილმი კინოგაქირავებაში 2015 წლის 17 აპრილს გამოვა. You look beautiful. Are you flattering? ცნობილმა ჯგუფმა Blur 11-წლიანი დუმილი დაარღვია და ახალი სტუდიური ალბომი დაანონსა. როგორც ბრიტანელი მუსიკოსების ოფიციალურ Facebook გვერდზე ანათქვამი, პროექტის სახელწოდებაა The Magic Whip, რომლის გამოცემაც 27 აპრილს იგეგმება. ალბომი ჰონგ-კონგში ჩაიწერა და მასში 12 სიმღერა შევა. ჟურნალ Rolling Stone-ის ცნობით, მასალაზე მუშაობა დიდი ხნის მანძილზე გრძელდებოდა, რადგან მუსიკოსებს აუტანელი სიცხე უშლიდა ხელს. The Magic Whip-ის საკონცერტო პრეზენტაცია მუსიკალური ფესტივალის British Summertime-ის ფარგლებში 20 ივნის ლონდონში გაიმართება. შეგახსენებთ, რომ ჯგუფი Blur 80-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბრიტანული კოლექტივი იყო. კომუნიკატორი.